მოგი სამივით მეგობრებო, 3 მინდა დავიწყო საუბარი შემდეგი თემით, ანუ მინდა რომ მოკლედ ჩავიტიო ჩემს საუბარში, ამდენად შეიძლება არ ვიცი, მაგრამ სათქმელი მინდა რომ გადმოცე. დაბადების მე-15 თავის მე-18 მუხჩი კითხულობ აი ასეთ რამეს, რომ ღმერთმა პირობა დაუდო, აღთქმა დაუდო აბრაამს, დაუთხრა შენი შთამომავლობისათვის მიმიწია ეს ქვეყანა ეგვიპტის მდინარიდან დიდ მდინარე ევფრატამდე. ასევე ძველ ქართულშიც არის ეს. მდინარიდან ეგვიპტისად ვიდგებ მდინარე დიდად ევფრატად. ამას ჩვენ კითხულობთ კიდე, ევფრატი მოხსენებული არის პირველი მეორე ნეშტას წიგნებში, სოლომონზე რომ წერია. და ევფრატის სხვაგანაც ფიგურებს თუ დავაკვირდებით ჩვენ ამას. სოლომონის მმართველობა რომ გრძელდებოდა მდინარე ევფრატამდე. მეცხრე თავში უბრალოდ აღარ ახსნეს ამას. მოკლედ ის რომ იერუსალიმი იყო ნინევიის ჩრდილოეთით და იერუსალიმის ნინევია იყო იერუსალიმის სამხრეთით, მტკიცდება იერემიას 25 თავიდანაც. მეცხრე მუხში კითხულობთ ასეთ რამეს. აჰა, მივავლენ და მოუწოდ ყოველთა ტომთა ბღვარისა და ბღვარი არის ძველი ქართული სიტყვა და ნიშნავს სამხრეთ სიტყვის უფალი და ნაბუქოდონოსორ მეფე ბაბილონისა. მონაი ჩემი. ამის გარდა ამ ინფორმაციას კითხულობთ სოფონიას მეორე თავის 13 მუხში. და გამემთხავ ხელსა ჩემსა ბღვარსა ზედა და წარსყვეთ ასურასთანაც და დავდვა ნინევი ურწყულად ვითარცა უდაბნოე. ხა ეს ნინევია სად არის? დღევანდელი მოსულია ქალაქი მოსული. აი ნინევია არის, აი ეგ მეგობრებო. და უძველეს ხეთურ წყაროებში ფიფიტები რომელიც არის აღმოჩენილი ასუბას ტერიტორიაზე, ანუ სუბას მეფე რო იყო ყადარხეზერ დაუთმავ და ამარცხ, ჩვენ ამაზე ხა ვისაუბრეთ. ანუ აი ეს მითანი იყო ჰურიის სამეფო, ურიების სამეფო. აი ეს მითანი ორ ზღვას შორის, ვანის ტბასა და აი ეს აღარ მახსოვს რა ტბა, სევანის ტბა მე მგონი, ხო? აი ორ ზღვას შორის იყო აი ეს ტერიტორია მდინარე ევფრატამდე, აი აქამდე სულ იყო ისრაელის ტერიტორია. აი ეს ტერიტორია და ცობას მეფე, ანუ ასუბას მეფე, იგივე ისუბა რო წერია, ეს არის ცობას მეფე, რომელიც არის მოხსენებული ბიბლიაში, არის პირველ ნეშტას 18 თავში. ნახეთ, ნაწერია: ყადარხეზერი ცობას მეფე დაამარცხა დავითმა ხამათში, როცა თავისი მართლობის ასამყაროებლად მიდიოდა მდინარე ევფრატზე. და ნახეთ, ძველ ქართულ შეწერია: დამოსრა დავით ადრაზარისი, ერი მეფისა სუბასი. აი სუბა, ეს სუბა რომ მდინარე ევფრატზე მდებარეობს, აქ წერია, ნახეთ: დადგმა თხევისა ევფრატსაზე და მდინარესა. ანუ როდესაც მდინარე ევფრატზე მიდიოდა დავითი თავისი მართლობის გასამყარებლად, ეს სუბა, ანუ აი ეს მდინარე ევფრატის ზემო წელი არის, მდინარე ევფრატის ზემო ხეობაში არის სუბა, ანუ აქედან დავითი მიდის ტერიტორიების გასავრცელებლად ასუბას მეფე ყადარხეზერთან, ადრაზარისი, რომელიც ძველ ქართულად არის, და ამარცხებს მას. და ამ ადრაზარის დასახმარებლად ნინევიიდან, ანუ ასურეთიდან ეხმარება 22000 ჯარი. ანუ ზურგიდან დაედევნა ასურელები აი ამ ცობას მეფეს, ასუბას მეფეს, რათა დახმარებოდნენ ისრაელს ნავდაში საბრძოლოდ. განს ვერიტანენ მითანის ქვეყანას, ანუ ეს არის მითანის ჰურიასთან, ანუ მითანის ჰურიის მითანი. აი ეს ტერიტორია იყო ძველი ისრაელის ტერიტორია, რომლის სამხრეთით იყო ნინევია. აი ზუსტად არის კიდევაც სამხრეთით ნინევია, როგორც სოფონიას წიგში წავიკითხეთ, წინასამეტყველის აი ეს განუთხრა ხელსაზე და ბღვარსაზე და დაწყვეტ ასურასთან ისე დავდა ნინევი ურწყულად ვითარცა უდაბნოე. ანუ ნინევი არის დღევანდელი ქალაქი მოსული ჩრდილოეთ ერაყში. აი ეს არის ასურეთი, ეს არის ნინევია. ხოლო ის რომ ისუბა, ანუ ეს არის ისუა, არის ასუბის სამეფო, მტკიცდება ხეთური ჩანაწერებიდან, რომელიც აღმოაჩინეს ქალაქ მელიდუში, ანუ არსლანტეპეში. ეხლა სად არის თურქეთის ტერიტორიაზე ეს ქალაქი
Aslan Tepe. Ai ies ari Malatia, megobrebo, da, ai Aslan Tepe, hedau ce daris. Aslan Tepe. Ai ies calaki, om din are proces, zembo, heobaș, din are proces, zembo, heobaș, romelic, tai pro, Dawiti, Israel, mepe, Dawitma. Ai mișnolovani muhlevi eseni, ai ies ari, megobrebo, Arsi, ai ies ari, Oltisi, Oltisi, da, Isperia, nu, Sasperia, Istianeti, obai burti. Aris მოსაზრება რომ ეს ტერჟანი იგივე არნუნის ხეობა არის ბიბლიური რომელიც არნუნის ხეობიდან გადაჭიმული იყო ისპირის თიანეთამდე. ანუ აერმონის მთები არის თიანეთი, თიანეთს გია აერმონის მთები. ერზრუმი ოლთისი, აი ოლთისი ბრძოლა რომ მოხდა, ოლთისის ბრძოლა ისტორიაში ჩაწერეთ 100,000 ებრაელი მიეხმარა ქართულ დედოფალს ნესტანს რომ გადაერჩინა ხო თემურაზის ცოლს. Ai ეს არის ვანის ტბა, რომელიც ტოფსისის ტბად არის მოხსენებული ძველ ბერძნულ წყაროებში და ასევე ტოფსისის ტბაზე წერია ამბობენ ძველი რომაელები და ბერძნები, რომ არის მარილოვანი წყალი, რომ იმის წყლის დალევა მლაშია და შეუძლებელია იმ წყლის დალევა. Და არსებობს ვერსია, რომ ეს მარილოვანი წყლა არის ზუსტად ის მეწამული ევრუთის წყლა, რომელიც ბიბლიური წყლა არის და რომელიც გადალახა მოსემ ეგვიპტიდან გამოსვლისას. Კიდე ბევრი რამე არის, იმიტომ რომ თვეთქმაში წერია რომ მოსი ადის მთაზე, სადაც გადაიხედა ჩრდილოეთით, სამხრეთით, დასავლეთით და ზღვით. Ანუ ზღვას დაინახავს და ზღვის მაგივრად ჩაწერეს სულ სხვა რამ, ხო? Არა და როდესაც მოსი ადის მთაზე, ამ მთას ძველ ქართულად ქვია მთა თლილი. Და ერთ-ერთი მთა არის აი აქ არსიანის ქედზე, რომლიდანაც ჩანს ჟავის შავი ზღვა. Da, არის მოსაზრება რომ მოსე ზუსტად აი ამ არსიანის ქედზე თქვა თლილიზე ავიდა და გადახედა შავ ზღვას და ეს ზღვაც გააქრეს. Აი ეს ამ ზღვაზეა საუბარი რომ ეს ზღვა გადალახა მოსე ეგვიპტიდან გამოსვლისას. Და ის მოვლენები რომ ბიბლიური მოვლენები ვითარდება მდინარე ევფრატის მიმართ მიმდებარე ტერიტორიაზე არის ასევე დადასტურებული ფარაონ ნეკაოს და იეშუას შეხვედრაზე. ისტორიული მოვლენები არის დადასტურებული არქეოლოგიურადაც. Ეს არის ქარქემიში მდინარე ევფრატზე მდებარე ქალაქი ქარქემიში, სადაც მოხდა შეხვედრა ფარაონ ნეკაოსა და ასე ვთქვათ მეფე იოშიას შორის. Და შემდგომ უკვე როდესაც მოლაპარაკების შემდეგ უკვე მაინც არ დაიხია ფარაონ ისა იოშიამ, შემდეგ უკვე ის მოკლა ფარაონმა მაგედონს. ეს მაგედონი რატომღაც გაიგივებულია პალესტინის მეგიდოში, რასაც არაფერი საერთო არ აქვს. Არამედ აქ უკვე იყო ამოსული ქარქემიშთან ფარაონი ნეკაო, როდესაც შეხვდა იოშიას და მათ შორის მოხდა მოლაპარაკება. Და ეს არის მდინარე ევფრატზე მდებარე ქალაქი ქარქემიში. Და აი ის, რომელიც მეკითხარით ზეგან არსლან ტეპე, ეს არის მალატია დღევანდელი, აი არსლან ტეპე. Აი ესეც მდინარე ევფრატზე ზემო ხეობაში არის, რომელსაც ებრაულად, ძველ ებრაულად ეწოდებოდა ქალაქი მაგედონი და გამოცხადების 16-16-ში წერია ეს, რომ არმაგედონი, ანუ მაგედონი არის მდინარე ევფრატზე. მდებარე ქალაქი. მდინარე ევფრატი ფიგურდებს ასევე იერემიასთანაც, როდესაც უფალი ავალებს მდინარე ევფრატზე ჩავიდეს და წერილი ჩააგდოს ზღვის შუაგულში. ანუ მოკლედ აი ეს ტერიტორია, მეგობრო, ვანის ტბის მიმდებარე ტერიტორიები, ძველი მითანი არის ძველი ჰურიის სამეფო. ეს არის დღევანდელი თურქეთის ტერიტორია, რიდან ხელა თურქეთის ტერიტორია. აი ეს ტერიტორიები დაახლოებით აი აქამდე იყო სულ ისრაელის სამეფოს ტერიტორია. Ხოლო ის რომ ტრაბზონი არის მოხსენებული როგორც ქალდია ხეთების ერთ-ერთი ქალაქად არის ხალდების, ანუ ხალდების ქვეყნად მოხსენებული ძველ ბერძნულ წყაროებში. ეს ტერიტორია მთლიანად, აი რაც ტერიტორიასაც ხედავთ ვანისთვის მიმდებარედ, იყო ხალდიის ტერიტორია, ანუ ასურეთის მესოპოტამია, ასურეთის ჩრდილოეთი. ნინევია განახეთ ზეგანად, სადაც არის ხო ერაყის ჩრდილოეთ ნაწილი, მოსული ქალაქი მოსული არის დღევანდელი ადრინდელი ნინევია, დღევანდელი ქალაქი მოსული. აი ეს ტერიტორიები იყო ტრაბზონ ქალდიას ტერიტორია მთლიანად დამოუკიდებლობის დროს. ხოლო აი აქ ამის აქეთ უკვე არის სტამბული, რომელიც ჩვენ დაეპყრო თამარ მეფეს, მაგრამ ფრანგებმა ჯვაროსნებმა აიღეს ეს ქალაქი და თამარ მეფეს მოუწია უკან დაბრუნება და არის მოხსენებული ის ჩავიდა იერუსალიმში. არანაირი იერუსალიმი პალესტინაში არ იყო, აი აქ ადე თამარ მეფე აი აქედან აქ არ ჩავოვიდოდა. ეგეც ფაქტის სახეზე არის, ხო, რომ ეს არის კიდევ აი მოხსენებული ოლთისი არის აქვე მამრუვანი მოხსენებული, სადაც არის დასაფლავებული აბრაამის ოჯახი, რომელიც ყეფრონ კეთილისაგან იყიდა
400 შეკელ ვერცხლად აბრაამა. ღუიმე გამოქვაბული მამროვანი. აი აქ ოლთიში, ქალაქ ოლთიში და ქალაქ ოლთიში არის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენები, რომ ის იქ ცხოვრობენ ებრაელები. ის ჭეშმარიტი ქართველი ხურიანებიო, ესე როგორც უწოდებდნენ. ბიბლიის კვლევართა ნაწილი ვარაუდობს, რომ ფარაონი ნექაო მეორესთან შესახვედრად იოშია გაემართა ქალაქ მეგიდოში. ანუ ზოგი ვარაუდობს, რომ სანამ მოლაპარაკება მოხდებოდა ქარქემიშთან, როგორც ეღად მახსენეთ, მანამდე მოხდა შეხვედრა მეგიდოში, ანუ პალესტინის მეგიდოში. ხა ესენი სად ვარაუდობენ ამ მეგიდოს? აი აქ ვარაუდობენ, რომ სანამ ფარაონ ნექაო ავიდოდა ქარქემიშთან, აი აქ მანამდე მოხდა შეხვედრა მეგიდოში, რაც არის ცრუ ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ წინა წერილი ვასწავლის სულ სხვა ინფორმაციას. ანუ ესენი ამბობენ, რომ ფარაონის ჯარს მეგიდოზე უნდა გაევლო გზა მდინარე ფრატამდეო, და ამიტომ მოუწევდა თო ფარაონ ნექაოს და იოშიას შეხვედრა, ისრაელის მეფე იოშიას შეხვედრა მეგიდოში, სანამ ის ავიდოდა ქარქემიშთან. აი რამხელა მანძილზეა საუბარი, მეგობრებო, და ესე იგი რა გამოდის, რომ მეგიდოში იოშია მოკლა და შემდგომ ადის ქარქემიშთან, ქარქემიშთან კიდევ მკვდარ კაცთან აწარმოებს მოლაპარაკებას. იმდენად ბეცები არიან, ანუ ეს მეცნიერები, რომ აურდაურიეს რა ყველაფერი. მე არ ვიცი უბრალოდ, გაუგნებული ვარ. სად პალესტინის მეგიდო ჯერ ერთი მეგიდო არ არის, ბიბლიური მაგედონი არის, რომელიც მოხსენებულია გამოცხადების 16:16, და ეს გაჩვენეთ კიდევაც, რომ მდინარე ევფრატზე არის, ხო წეღარ გაჩვენეთ. არსლანტეპე, უძველესი ხეთური ქალაქი, რომელიც ერთადერთი წყაროვანი და მოიხსენებს ასუბას, ანუ სუბას მეფეების მართველობას ხეთებამდე. ხეთებმა დაიპყრეს სუბას მეფეები და არის ეს მოხსენებული. ტიგრატ-პილესეთ პირველი, ანუ ასურეთის მეფე ტიგრატ-პილესეთ პირველიც ებრძოდა ხეთებს. ხოლო ერთი მნიშვნელოვანი მუხლი კიდე არის ის, რომ როდესაც დავითმა დაიპყრო ეს ქვეყანა ადრაზარისი, აქ წერია ფილისტიმელები. ანუ არ წერია, რომ ეს ხეთელები იყვნენ. ხვდებით, არა და ფილისტიმელებს მაგრამ უნდა ეწეროს ხეთელები. არც ხეთელები, ანუ ხეთებამდე არსებული უცხოტომი, რომელთა ვინაობაც არ არის ჩაწერილი, მხოლოდ ხეთურ ტექსტებში იკითხება, რომ ხეთებამდე, ანუ ამ ტერიტორიამდე ცხოვრობდნენ ასუბას მკვიდრები, რომელთა შორის ჩვენ არაფერი არ ვიცით. ერთ-ერთი ხეთების მეფე იყო ჰატუსილი პირველი, დაახლოებით 1600 წელს, სადაც ამბობს, რომ მან გაილაშქრა მდინარე ევფრატზე და გაანადგურა ქალაქები. ხოლო ის, რომ აქ ასუბას ისუბას მოსახლეობა იყო, მათზე არაფერი არ წერია, დამწერლობა არ ქონდათ ამ ისუბას, ისუბაში მცხოვრებ ხალხს, და იყო მეტალურგიაში განვითარებული ხალხი, უბრალოდ არ ქონდათ მათ შემორჩენილი ისტორია, ისე ცხოვრობდნენ უბრალოდ ეს ისუბას ხალხი. ხეთების მეფე სუპილიუსმა პირველი წერეს, თუ როგორ განიცადა მამის ტულადია მეორის ისუბას, მიწამ ტულად განყოფილი იყო მათ მიმართ. ანუ ამ ადამიანებმა, ხეთებმა დაიპყრეს ეს ისუბას, ანუ ასუბას ტერიტორია, რომელიც დავიწყდა დაპყრობილი. აი ეს სუბა წერია, ნახეთ კიდევ ერთხელ, დააკვირდით, სუბა და არა ცობა. ესეც შეცდომით აღმანი, არანაირი ცობა სამეფო არ არსებობდა, იყო სუბა. და ეს სუბა სამეფო იყო ზუსტადაც მდინარე ევფრატის ზემოხეობაში, აი აქ არსლანტეპე, ერთ-ერთი ქალაქი, რომელიც ბიბლიურ მაგედონი არის, აღწევს უძველეს ხეთურ ფირფიტებზე არის აღმოჩენილი, რომ ზუსტად აი ამ ადგილას ცხოვრობდა ხეთების მაგვრად ის ცობას მეფე ყადრახესერი, რომელიც ადრაზარისი, რომელიც დაამარცხა დავით მეფემ, ისრაელის მეფე დავით მეფემ. და ეს ინფორმაცია არის გამქრალი, ნახეთ ეს რომ მოხდა მდინარე ევფრატზე, აქაც წერია, რომ დავითი მიდიოდა ხელიცა დადგმისა ევფრატზე და მდინარეს, ანუ მიდიოდა თავისი მართველობის დასამყარებლად მდინარე ევფრატზე. ჩდება კითხვა ეხა, რა უნდა დავითს მდინარე ევფრატზე? როდის იყო პალესტინის იერუსალიმი მდინარე ევფრატამდე? ისტორიას ახსოვს მსგავსი რა? ამიტომ ბიბლიური კვლევარები, რომლებიც ამბობენ, რომ ფარაონის ჯარს უნდა გაევლო მეგიდოზე, ან პალესტინის მეგიდოზე, არის დეზინფორმაცია. ამ ინფორმაციას ჩვენ არ გადავყლაპავთ. ნახოთ, რას გვეუბნება ჩვენ წერილი ამის შესახებ. ფარაონი იოშიასა და ნექაოს შესახებ წმინდა წერილში წერია ორჯერ, ეს არის მეოთხე მეფეთას 23:29 მუხლი და მეორე ნაშთას 35:20, სადაც აშკარად დასტურდება, რომ ეს შეხვედრა და მოლაპარაკება მოხდა ზუსტად მდინარე ევფრატზე ქარქემიშთან.
Da, alis es istoria și acum ce nili. Rom, es mola para că va ședga, sustedat din are o praze, ca la carchemiște, na iac. Turcete și rucase, trebuie să țari, es ca la. Da, e nahal sudides istoriul snobeps, mat șehodri și sahe. Rata ugaț, ara sa geară o evene, istoricul se viam cu la pers, na ari sa mal scuine. Pagaratis istoria, eroizah scomene, malachia, sustat e grea, ira. Gheorghe I-ul, de ce nică cartele sa cartele sunt mepe. E pentru că Bizantis imperator Basil Meoris. Basil Meoris. Da, Basil Ma. Ce i s-a Basil Ma, ca arată teritoriile bi, s-a arătat aia teritoriile bi, sunt cu ceni, mi-a gobrit. Vanis, mi-a smit de bari, teritoriile bi, ai din areu pratam de jos, sunt ceni. Ai acam de. Ai încă la teritoriile bi, ca arată, ar muid gine. Gheorghe I-ul, sa cartele lui, ai Sanchez sa adabac, sa adabac, ura, ai este teritoriile bi, sunt saat. Oltri si zgadați, unde ar sa de țauile. Da, bolo, sopel, și mohta, bzula, Gheorghe I-ul se da, Basili Keisarșoris, Basili Meore Keisarșoris. Ai sischis smeli isigur, ra, se tocat, Bizantia, Bizantia, imperia, ai italiani, turketis teritorii, ra, ceatolet, da, saulet, agamosaulet, rumbi, sahemțip. Da, de da, utile, sa ai tot cartul, tome, bisuga, da, sahla, schetașia. Erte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 t
მიამჯერა ეგ რო მართლმადიდებლობა ეს იყო ქართველი მეფეების სარწმუნოება. Რა ყოლა თურქეთში გარბოდა მე სულთნებთან და ეგეც საინტერესო არის გამოსაკვლევია როგორი სახის იყო მართლმადიდებლობა და რასაც ავიდა ძველი მართლმადიდებლობა. Მოკლედ მეოთხე მეფეთას 23-29-ში ასეთ რამეს ვკითხულობთ რომ გამართა მეფე იოშემის დასახოდრა და მოკლა იგი ფარაონმა მეგიდოში დანახვის თანავე. აი ამ მუხლის საფუძველზე ამბობენ რომ ჯერ არ იყო მისულ მდინარე ეფრატზე ფარაონი ნექა, როდესაც დაინახა რა მაგედონში, ანუ როდესაც მიდიოდა ეგვიპტის გავლით, პალესტინის გავლით მდინარე ეფრატზე და იქ მოკლა. მაგრამ ცხეთურ ხელნაწერში ვკითხულობთ სულ სხვა რამეს ამ მუხთან დაკავშირებით. და მეორე ნეშთა 25 წუთში კიდე აშკარად წერია რომ საუბარი შედგა მდინარე ეფრატზე. ნახოთ ახლა რა წერია. ცხეთურ ხელნაწერში და დღეთამათ აღმოვიდა. ნახე, გამოვიდა კი არა, აღმოვიდა. აკაც სხვადასხვა არის, ნახე. გამოვიდა ნიშნავს რომ ეგვიპტიდან გამოვიდა და რა თქმა უნდა უნდა გაევლო პალესტინის მეგიდო. მაგრამ ამას არ გვეუბნება ჩვეულებრივი ხელნაწერი. გვეუბნება რომ ის აღმოვიდა ფარაო ნექაო მეფე ეგვიპტისა, მეფისა მიზე და ასურეთისასა, მდინარესა ზედა ევფრატსა. ხედავ, ანუ ამოვიდა უკვე. უკვე ამოსული იყო მდინარე ევფრატზე, როდესაც იოშია გავიდა მის შესახვედრად. Და უკვე ისტორია აქ წდება ისტორია რომელიც არის გადასული მეორე ნეშტაში და წერს პირდაპირ რომ მოკლა იგი ფარაონ მაგედონს და არა მეგიდოში. ესეც განსხვავებულია, ხო? სად მაგედონი და სად მეგიდონი ხა? პალესტინაში რომ ვერანაირ მაგედონს ვერ ნახავთ, თქვენ თვითონაც კარგად ხვდებით, ხო? და ის მოსაზრება, რასაც მე მეოთხე მეფეთაში ვამყარებ ახლა, უბრალოდ ეს მოსაზრება ამყარებს მეორე ნეშტას 35-20. აი ეს არის წყალგაუარი მუხლი, რომ მათი შეხვედრა მოხდა ქარქემიშთან. აი ეს არის ქარქემიში. წერან განახეთ ხომ ქარქემიში სადაც არის. აი რა ვაყალი მას აქვს და ვიწოვოთ. აი ეს არის ქარქემიში მდინარე ევფრატზე. აი ზუსტად აი აქ. ანუ აი ეს ტერიტორიებიდან უცბად იოში ჩამოვიდა აი აქ. და რო უკანო დაიხია მე და უკვე საბძულად მოემზადა, ეს ბძოლა მე შედგა აი აქ. ცობას მეფეს ერთ-ერთი ქალაქი არსლანტეპი რომელიც თქვით მელიდუში ძველი ხეთური ქალაქი მელიდუ რომელიც ხეთებამდეც რომლებიც ცხოვრობდნენ ცობას ანუ ასუბას მეფეები. ნახოთ ახლა კიდე რა მუხლი წერი ამაში აქ 35-20-ში. ყოველივე ამის შემდეგ როდესაც იოშია ღვთის სახლი მომზადა ამოვიდა ნექო ანუ ამოვიდაო ხედავთ უკვე ქარქებისთან საბძოლა დინარე ევფრატზე ამოსული იყო უკვე აი ეს ტექსტი უკვე მთლიანად გამორიცხავს იმ მკვლევარების აზრს, ვითომ მათი შეხვედრა მოხდა პალესტინის მეგიდოში. ის უკვე ამოსული იყო ქალაქ ქარქემიშთან საბრძოლო და მდინარე ევფრატზე. როდესაც გამოვიდა იოშია მასთან შესახვედრა და საუბარი შედგა ზუსტადაც ქალაქ ქარქემიში, მდინარე ევფრატზე. ნახეთ ცხეთურ ხელნაწერში რა გაგაწერია. და აღმოვიდა ფარაონ ნექაო მეფე ეგვიპტისა, მეფისაზე და ასურეთისასა, მდინარე ევფრატად და გამოვიდა იოშია შემთხვევად მისა, რათა ბრძოლას წეს. როგორც მოცემული ტექსტები ჩანირკვევა რომ ფარაონ ნექაოს და ისრაელის მეფეს იოშიას შეხვედრა მოხდა მდინარე ევფრატზე მდებარე ქალაქ ქარქემიშთან და არა მეგიდოში. არამედ ქალაქ მაგედონში რომელიც მდებარეობს მდინარე ევფრატზე. იგივეს ვიძახით ახლა ჩვენ. ანუ
ერთადერთი მტკიცებულება და არა მარტო ერთადერთი, ეს არის ქალაქი ქარქემიში, უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ იოშია შეხვდა ფარაონეკავას აი აქ ამ ქალაქში მდინარე ევფრატზე და აწარმოეს მოლაპარაკება, ხოლო იოშიამ არ დაიხია უკან და ბრძოლა გაუმართა მას მეგიდოში. აი აქ არის მალატია, რო არის დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე, აქ წერია არსლანტეპი. აი ზუსტად აი აქ მოხდა ბრძოლა მეგიდოს ველზე. არსლანტეპი არის ძველი ხეთური ქალაქი მელიდუ, ხოლო ებრაულად, სანამ ხეთები დაიპყრობდნენ ცობას ტერიტორიას, აი ამ ზემო ევფრატის მდინარე ტერიტორიას, ანუ სუბას მეფის ტერიტორიას, ყადრახეზეს, ხო, ადრაზარისის მეფის ტერიტორიას, იქამდე ერქვა ბიბლიურად, ებრაულად მაგედონი. მდინარე ევფრატზე მდებარე ქალაქი მაგედონი არის ზუსტად დღევანდელი არსლანტეპი. აი ეს არის. მოკლედ გასაგებად ახსენე, რაც საჭირო იყო. რავი, უეჭველი წყალი არ გაუვა ამ ყველაფერს, რომ ფარაონი ქაოსა და იოშიას, ისრაელის მეფე იოშიას შეხვედრა მოხდა ზუსტადაც მდინარე ევფრატზე ქალაქ ქარქემიშთან. აი ეს არის ქარქემიში, მეგობრებო. არანაირი პალესტინა საერთოდ არ არსებობდა, არც სირია პალესტინის ტერიტორია არ არსებობდა. ეგვიპტის მთლიანი ტერიტორია იყო ეს. როდესაც პირდაპირ წერია კურთხევანში, ანუ აბრაამს რომ ისა კურთხევა, საიდან სადამდე იქნებოდა. აი დაუდო უფალმა აღთქმა აბრაამს და უთხრა, რომ შენი შთამომავლობისად მიმიწვია ეს ქვეყანა ეგვიპტის მდინარიდან, დიდ მდინარე ევფრატამდე. ანუ ეგვიპტის ტერიტორია იყო ზუსტადაც მდინარე ევფრატამდე მოყოლებული, ქალაქ ქარქემიშამდე. აი სუ ამათი იყო ეს ტერიტორია, სირია პალესტინის ტერიტორია. ეს ებლათას ქვეყანა, ემათის ქვეყანა მდინარე ევფრატზე არის მოხსენებული ბიბლიაში. რავი, ხა ძალით უნდა იყოს ადამიანი ბრმა, რომ აი ყველაფერზე თვალი დახუჭოს, ხო? აშკარად მითითებული გა ყველაფერი სად იყო. ეს არის ასურეთი შუა მდინარეთი ჩრდილოეთი მხარე. და როგორ იძახიან, რომ სადღაც აიქ იყო რა, აი სადღაც აი აქ ქანაანი და იერუსალიმი. ეს საერთოდ არ არის ბიბლიური იერუსალიმის ტერიტორია და ეს პატარა რაღაც არ არის საუბრები. და აქ მდინარე ევფრატი არსად არ ფიგურირებს და დავით მეფეს ამუნე, ხა ისრაელის მეფე დავითი, აქედან აი ქარავიდოდა ამ ხელაგზაზე, აჯერეთი სირია პალესტინის ტერიტორიიდან გაევლო ზევი და ქარქემშიც უნდა გაევლო და ასულიყო აი ამ ამის საწინააღმდეგო, გო დაქუნა ებრძოლა აქედან იქ რა უნდა კაცო დავით მეფეს, ისრაელის მეფეს. რა თქმა უნდა, ისრაელის მოსახლეობა იუდითი ციხში წერია, რომ აი აქ ცხოვრობდა, აი ეს ტერიტორია მითანი, ძველი მითანი არის ჰურიების სამეფო. ხურიტები ერქვათ, ხურიტები ხეთულ წერილებში ხურიტები ერქვა და აი ეს არის ხეთის სამეფო, აი ხეთუსა ქალაქი, ხეთების აი ეს ტერიტორია იყო ხეთების და ეს ტარსუსელი პავლე აი ქვე იყო ტარსი ქარქემიშის გვერდზე აქ ზევით, ანუ ქალდია ხეთების ტერიტორია იყო აი ეს ტერიტორია, ტრაბზონ ქალდია, ტრაბზონ ქალდია ეს ჩვენი და ხეთების ტერიტორია აი ეს ნახევარ თურქეთის ტერიტორია, აქეთ უკვე საბერძნეთი და ლიბიელები და ლიდიელები არის, რომელიც მე დაიპყრო მეფე კიროსმა, სპარსეთის მეფე. მოკლედ, უნდა შევთანხმდეთ, რომ ყეფრონ ხეთელისაგან 400 შეკელ ვერცხლად აი ეს ტერიტორია იყიდა, ოლთისის მიმდებარე ტერიტორია იყიდა პატრიარქმა აბრაამმა ყეფრონ ხეთელისაგან, დაბადების წიგში არის მოხსენებული. და პატრიარქი აბრაამი რო აი აქ იყო, ეს იმას და ადასტურებს კიდევაც, რომ ებრაელები ცხოვრობდნენ ქალაქ ოლთისში. ოლთისის ბრძოლა ჩაწერეთ და ყველა ამოგიგეთ ესე. მაგრამ ის, რომ იერუსალიმიდან აი სადღაც ქვევიდან აი გამოვიდნენ, რა ქვია, იუდეველები რომ დახმარებოდნენ კახეთის დედოფალს, არის ცრუ ინფორმაცია, დეზინფორმაცია. აი აქედან პალესტინის ისრაელიდან აი აქ დასახმარებლად ვერანაირად ვერ ამოვიდოდნენ ოლთისში, აი თურქულად ოლთუ აწერია დასახმარებლად დედოფლისათვის, რა, ეხა ამ ხელა გზა უნდა გამოველოთ, რომ დახმარებოდნენ, როდესაც ტელი უკვე მომდგარი იყო და უცბად ატყდა ყიჟინი და დაეხმარა. ანუ აქ ცხოვრობდა ისრაელი, ხვდებით? ანუ აი ამ ტერიტორიებზე ცხოვრობდნენ ისრაელის სამეფოდ. ერთადერთი ორი ქალაქი შემორჩა ისრაელის საზღვრებიდან, რომელიც არის მოხსენებული ბიბლიაში. ეს არის ბასიანის ტერიტორიაზე მიმდებარე ქალაქი ბასანი და მეორეა კოლა არტანის მიმდებარე ტერიტორიაზე ქალაქი კოლა. არის აქ მოხსენ, ეხა თურქებმა სულ გააქრეს ეს, აქ არ არის ეს მოხსენებული, მაგრამ მოხსენებული არის კოლა არტაანი, ხო, ჩვენ ვიცით ასე ვთქვათ ისტორიაში. აი ქეზრუმის მიმდებარე ტერიტორიებზე იყო, ხო, ეს ბაიბურთი, ისპირი, თიანეთი, აი ამ ხარეში ცხოვრობდა
ზუსტადაც ის ძველი ისრაელის მოსახლეობა და ერთადერთი ქალაქი, ზუსტადაც სკოლა შემორჩენილი არის ისრაელის ტერიტორიებიდან. Მოკლედ, ამოწურა ხა ჩემი სასაუბრო დროც. Იმედია საინტერესო იყო. Და მაგარი მკვლევარები ყავთ ბიბლიის რა, სერიოზული მკვლევარები ყავს. Ა დღეს ჩავდი სხვა ქალაქში. Ის ვერ გაუგიათ, ნამდვილი იერუსალიმი სად იყო და სად უნდა ეძებოთ. Როცა ნინევის წარწერებში, ასურთა დინასტიის ნაშრომებში, რუსულ დამწერლობაში და ეგლატთა პილესელ პირველის ლაშქრობებში პირდაპირ წერია, ვის ებრძოდა ეს ასურეთის მეფეები. ებრძოდნენ ჩრდილოეთი ასურეთი მდებარე ნაირის ქვეყნებს. წინა ლაივშიც ვახსენე. ეს ნაირის ქვეყნები არ იყო პალესტინაში. Და ასირიოლოგი, ანუ გერმანელი ასირიოლოგი რაიბურგერი კარგად წერს ამასთან დაკავშირებით, რომ ძველ ჩანაწერებში ასურულ ნინევიურ, აი ეს აი მაგალითად ნახეთ, გაჩვენებთ ახლა ამას. აი ეს არის თიხის პრიზმაზე წარმოდგენილი ტიგრატ პილასერ პირველის ასრული ურსმული ტერაკორა. ვაკუთხედი, არის ბრიტანეთის მუზეუმში დაცული, სადაც წერია და მოხსენებული არის ქვეყანა კოლხეთი, კილხად, ასრული ურსმულად. Ანუ ეს კოლხეთი დაიპყრო და ეს კოლხეთი რო იყო ძველი ისრაელის ტერიტორია, იქიდანაც ჩანს, რომ ანუ ასურულად არის ეს კოლხეთი, თორე ებრაულად არის ზუსტადაც ისრაელის ქვეყანა, ანუ ნაირის ქვეყნები. Და ესენ ეძახდნენ კოლხებს. ნახეთ, კიდევ არის ერთი ფოტო, განახეთ იმას, სადაც არის ნაირის ქვეყნები. აი ეს ნახეთ. ასურთა ნინუტას ნაშრომებში პირდაპირ წერია, აი ხურიანს ნახე, სად იყო ხურიანს ნახე, ასურეთის ჩრდილოეთ ნაწილში არის ეს ხურიასტანი. ნახოთ უფრო ცლად ის ფოტო. სად იყო? სადაც არის მოხსენებული ნაირის ქვეყნები. აი ეს. ასურეთის ჩრდილოეთით. აი ხეთები, ჰურიან, აი ეს არის ნაირის ქვეყნები. და არანაირი ბრძოლები მათ არ ქონიათ პალესტინის ტერიტორიაზე. რავი, რამდენი მტკიცებულება გამოიყვანო იმის შესახებ, რომ არანაირი ვერსია არ არსებობს იერუსალიმის პალესტინაში არსებობის შესახებ. ეს არის გამოგონილი სახელმწიფო, რომელიც შექმნეს ედომელებმა და დააქვეს, და არანაირი ისტორიული საფუძველი არ აქვს იმისა, რომ ჩვენ ვივარაუდოთ, რომ ეს ქვეყანა არის ზუსტადაც პალესტინის იერუსალიმი და მან იყო თურმე იესო ქრისტე. მსგავსი რა არ დასტურდება არც ერთ ასურულ ფირფიტებზე და არც ნინევის არქეოლოგიურ ანალებში. ჩავწეროთ, აი, რა ვიცი, აქ ახლა როგორ არის ფოტოებში, ნახო. აი, მეგობრებო, შეხედეთ, ეს არის ძველი მესოპოტამია, 1000 ძველი წელთაღრიცხვა 1200 წელს, რუკა. და ნახეთ, აი ეგვიპტის ტერიტორია სადამდე არის. ნახეთ უყურე, აი ეგვიპტის ტერიტორია აქამდე. ანუ თავის ტერიტორიების გასაფართოებლად ნექაო ამოვიდა ქარქემიშთან. აი ქარქემიში კიდე ახალს. აი ეს არის მელიდუ. მელიდი ძველი ხეთური ქალაქი, რომელსაც დღეს არსანტეპე ქვია. და ეს არის ნაირის ქვეყნები. აი ხედავთ, ნაირის ქვეყნებს უწოდებენ მითანს. ანუ ჰურიის სამეფოს, რომელიც ორ ზღვას შორის იყო დაახლოებით, აი აქაც, აქედან აქაც იყვნენ განაწილებულები. ორ ზღვას შორის მოხსენებულია სხვადასხვა ძველ ქართულ ხელნაწერებში, რომ ისრაელის ტერიტორია ორ ზღვას შორის იყო. ამას ეხა ტაბასეზე ეძახიან, ვანისტვა და სევანისტვა, თორე აი ეს ტერიტორიების შორის რომ იყო ძველი ისრაელის მოსახლეობა, ამას თვითონ ნინევის ანალები, ანუ აი აქ ნინევია, დღევანდელი ქალაქი მოსული ჩრდილოეთ ერაყში, ადასტურებს ნინევიაში გათხრებისას ასურულ წარწერებში არის აღმოჩენილი, რომ ტიგლათ-პილესელ პირველმა გადი რუბენი და სიმონის ტომი გადაასახლა ნაირის ქვეყნებიდან, ბრძოლები ქონია ნაირის ქვეყნებთან და არა პალესტინის მეგიდოსთან.
აქ საერთოდ არ არის მოხსენებული, რომ ასურეთი ებრძოდა ეგვიპტეს, ანუ აი ამ ისრაელს. არანაირი მტკიცებულება არ არსებობს არქეოლოგიურად. Aramet are მოხსენებული ნაირის ქვეყანა, ეს ნაირი ასურულად ნიშნავს დინარე ქვეყანამ დინარე შორის. Between the river ინგლისურად ესე არის მოხსენებული. Ლურსმულ აქადურ დამწერლობაში. Აი ეს ტერიტორიები იყო. აბა ეხლა უცბად დავით მეფე რატო უნდა დასხმოდა თავს, ანუ იოშია მეფე ხო და დავითი რატო უნდა გაიმყოლებინა დინარე ევფრატზე მიმდებარე ქალაქებზე თავისი მართველობა. Თუ ის აქვე ახლოს არ იყო ისრაელის ტერიტორია და იერუსალიმი, ხო? Ai am teritoriul unde am avut ჩვენი ერუსალიმის არსებობა. Da, ჰურიების არსებობა და არა სადღაც აი აქ. Palestinaში, აი ამას რო ეძახიან კუდარის ხო. Კუდარის ხო ეს კი არის აი ესა. Ტოფსის სისტემა, ნარილოვანი ზღვა ეს არის. მოსე მაის ზღვა გადალახა. Და 300 ეგვიპტელი ზეთლები აი ამ ამის ფსკერზე ატო არაფერს არასაჯაროვებენ. ჩავიდნენ ნახო ფსკერზე. დღესაც იქ არის ეს. Დაგემშვიდობებით მეგობრებო. Imediat s-a interesat la Ivico. Visa curia, că moi sunt de visa sa rachide, era ca un nage. Te vii tu, că te suca da anaho. Azariara, acum aici. Apa, gata, hot.